ამბობთ რომ ისეთ განხორციელო კი თანმიმდევრულ ღონისძიებაზე აი რაზეც ერთი თქვა რამდენი ის უნდა დაგვი ის რამდენი ეს არის ზოგი ამბობთ რომ ისეთ განხორციელო კი თანმიმდევრულ ღონისძიებაზე აი რაზეც ერთი თქვა რამდენი ის უნდა დაგვი ის რამდენი ეს არის ზოგი ამბობთ რომ ისეთ განხორციელო კი თანმიმდევრულ ღონისძიებაზე ის რამდენი ეს არის ზოგი ამბობთ რომ ისეთ განხორციელო კი თანმიმდევრულ ღონისძიებაზე აი რაზეც ერთი თქვა რამდენი ის უნდა დაგვი ჩვენ ვცდილობთ შეწამოთ ღონისძიებები ვაწარმოოთ ძირითადად ღამის პერიოდში რაც ასე ვთქვათ ხელს არ შეუშლის ტურისტ. ჩვენ უკვე მოვიცავით თითქმის ყველა აქტიური ზონა, ზონებად გვაქვს დაყოფილი. იქ სადაც მასიურად შეიმჩნევა აზიური ფაროსანა, უკვე მესამედ გავდივარ. შესაძამლი აპარატები ესე იგი გავანაწილეთ ისე რომ თითქმის ყველა სოფელში მოხვედრილიყო. დაახლოებით აჭარაში ზუსტად არის 336 სოფელი და თუ პროპორციულად ავიღებთ, გამოდის რომ ერთ სოფელზე ჩვენ გავეცით 10 ერთეული შესაძამლი აპარატი.